გუშინ ექსპო ჯორჯიაში ტრანსპორტისა და ლოგისტიკის საერთაშორისო გამოფენა დაისტარტა, რომელიც დღესაც გრძელდება. ტბისის მხარდაჭერით ღონისძიება მეორედ ტარდება და კონფერენციის ორგანიზატორები ექსპო ჯორჯია და საკონსულტაციო კომპანია სავი არიან. საერთაშორისო გამოფენისა და ფორუმის მიზანი სტრატეგიულად მნიშვნელოვანი სექტორის მხარდაჭერა და განვითარება. ღონისძიება ადგილობრივ და საერთაშორისო ლოგისტიკურ კომპანიებს, პორტებისა და რკინიგზის წარმომადგენლებს, საჰაერო გადამზიდავებს, საინვესტიციო და საფინანსო ინსტიტუტებს, ასევე იმპორტ-ექსპორტზე ორიენტირებულ ბიზნესებს აერთიანებს. ლოგისტიკის სექტორი საქართველოს ეკონომიკის ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულებაა. გეოგრაფიული მდებარეობა ქვეყანას ევროპასა და აზიას შორის მნიშვნელოვან დამაკავშირებელ რგოლად აქცევს, რაც სატრანზიტო პოტენციალს ზრდის და ეკონომიკურ აქტივობაზე პირდაპირ აისახება. სექტორის წილი მთლიან შიდა პროდუქტში 6%-ს აღემატება და ბოლო წლებში სტაბილური ზრდით გამოირჩევა. ჩვენთვის როგორც ბიზნეს ნომერ პირველი პარტნიორი ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ასე ვთქვათ ფორუმების ხარდაჭერა, რადგან მიგვაჩნია, რომ ასეთ ტიპის შეკრებები მნიშვნელოვნად ავითარებს სექტორს და დარგს. რეგიონში მიმდინარე მოვლენების ფონზე საქართველოს როლი როგორც ასე ვთქვათ ყველაზე უსაფრთხო და სტაბილური შუადერეფნის როლი კიდევ უფრო იზრდება. ეს ყველაფერი კარგად აისახება ქვეყნის ეკონომიკურ მაჩვენებლებშიც. 2024 წლისთვის ეს სექტორი გაიზარდა 18%-ით, 2025 წლის 9 თვეში ზრდამ შეადგინა 8.5%, თუმცაღა ასევე უნდა აღინიშნოს, რომ მოლოდინები არის ძალიან კარგი და ჩვენ ველით, ჩვენი კვლევების მიხედვით სექტორის დას ვარაუდობთ 5-დან 10%-ამდე ქვედარგების მიხედვით. რაც შეეხება TBC-ის როლს ამ სექტორში და პოზიციონირებას, რა თქმა უნდა, ასეთი კარგი სწრაფი დინამიური ზრდის ფონზე TBC-ის პორტფელის და დაკრედიტებაც მნიშვნელოვნად იზრდება. ბოლო 3 წლის განმავლობაში ჩვენმა ზრდამ ამ სექტორში შეადგინა 74% და რა თქმა უნდა, მოლოდინები კიდევ უფრო უკეთესი არის. ლოგისტიკის გამოფენა და ფორუმი, რომელიც მეორე წელია იმართება ექსპო ჯორჯიას და სავის თანაორგანიზებით და TBC ბანკის გენერალური სპონსორობით, თავს უყრის ყველა მონაწილეს ლოგისტიკის დარგის 50-მდე კომპანიას, რომელიც სრულად მოიცავენ ლოგისტიკის ჯაჭვს და ძალიან გვიხარია, რომ არა მხოლოდ ქართული კომპანიები არიან წელს წარმოდგენილი, არამედ უკვე საერთაშორისო მასშტაბი მიიღო ამ ყველაფერმა და არის რამდენიმე ქვეყნის წარმომადგენლობა. ვფიქრობთ, რომ ეს არის და დადასტურდა პრინციპში პირველ წელს, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა ამ ინდუსტრიისთვის და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს იყოს ყოველწლიური და გახდეს კიდევ უფრო მასშტაბური.